ყველასათვის, ვისაც ლიტერატურა, პოეზია და საერთოდ წიგნი უყვარს, ტყიბულში ლიტერატურული კაფე გაიხსნა. მზიანი ღამე ასე უწოდეს კაფეს, რომელშიც მომავალში იქნება საზოგადოების თავშეყრის ადგილი და ღია სივრცე, სადაც ადამიანებს კულტურულ და ლიტერატურულ ურთიერთობებთან ერთად საშუალება ექნება დრო მეგობრებთან სასაუბროდაც გამონახონ. კაფეში ასევე დისკუსიები, კინოჩვენებები, პრეზენტაციები და ლიტერატურული საღამოები გაიმართება. პროექტის ავტორი Diana Turdziladzia, holo ideea că Tengiz Gagosidze se cutnis. Gargoyle graficii ikneba quella per amas, bavshebi rogor moitkhon, gvekneba filmebis ganxilo, amdeni tsigni gvaqs, bevri vachukes kidets, tsignebis ganxilo gvekneba, qolasvis khelmisatsdomi ikneba tsigni nebismeri sakhis literatura, tsigdat es ori aspekti ikneba ak tavari. Da shemdegi shemidzlia ratkmaunda dautvot mim ასეთ შეხვედრებს, მაგალითად, საქმიან შეხვედრებს. Lamazi dizajnis ponze darbashi tavad organizator ta scenarit režisurit ta mkhatruli gaformebit sigjestan khelchakidebul maradiul grdznobaze tavian sasiqvarulo ambebze galaktionis terenti granelis baratashvilis nishnianidzis da svata gatsotskhlebuli gmirebi guiqvebodnen mosavleebis mier mizghnili leksebi tsarsuls azmqoshi gatsotskhlebuli emotsiebit gadmogtsemdnen itkva qvelaperi isi tkmat shesadzlebeli iqo maradiul saputzvelze აღმოცენებულ სიყვარულზე. Ითქვა ემოციურად, მოწიწებით და მოკრძალებულად. Ხაზი გაუსვეს, რომ ამ ყველაფერს აუცილებლად მოჰყვება გაგრძელება, უფრო მრავალფეროვანი და გამდიდრებული. Ითქვა ისიც, რომ კაფე ყველა ნიჭიერ ბავშვს გააერთიანებს, იმათ, ვისაც ქართული საგანძური უყვარს და კარგად იცნობენ მის დიდ მნიშვნელოვანებას. Საფუძველი ჩაეყრება ძალიან ბევრ საინტერესო შეხვედრას, შეხვედრებს ცნობილ ადამიანებთან. Საშკაროზე გამოიტანენ ყველაზე ნიჭიერების მიერ შექმნილ ჩანახატებს, ლექსებს და ნაწარმოებებს. Mișcăvani arei, băușe bicișe, așaal gaza bicișe, sare mărdo așaal gaza bicișe, tida bicișe, am literatură de cafe de găsne. Da, tida mă lovă, tângo găgoși sestră, celos ciu care am asa putut să-i fani am asa să câigme bici conta, tu te celos măcar am găsit cafe de cele, bă da, mărdo tălia bă de nere bărtă, gani de nere bărtă, să așaal gaza bicișe, micro, umai de sobă cu mai mult, o să am de ლიტერატურული კაფეს პრეზენტაციას უამრავი მოწვეული სტუმარი დაესწრო, მათ შორის იმყოფებოდა მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვენეტაძე და ადგილობრივი თვითმმართველობის სხვა წარმომადგენლები. პროექტი ტყიბულში ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში პინის მიერ იქნა დაფინანსებული, ხოლო 30%-იანი თანადაფინანსება ადგილობრივმა თვითმმართველობამ განახორციელა. Უნდა აღინიშნოს, რომ მზიანი ღამე ტყიბულში პირველი ლიტერატურული კაფეა. Literaturile capis gaxna tribulci, esaris ceni pativisemis gamohatu, haturi literaturi sadmi, lexi sadmi, poezii sadmi. Dar oca usmer de am dadgmas, bavșebisa sam inscenirebas, scola scola poeta bis natarmu bibica echit hes. Actoane boli vikavi. Echla am tutas 6 de baiseni vericele, guram saharadzis. Da, ცნობილი ელექსების ხარისხს და სიმაღლეს, მაგრამ საფუძველი ეყრება, რომ ჩვენ გავზარდოთ მომავალი ზინაიდა კვერენჩხილაძე, გურამ საღარაძე და ბევრი სიტყვის ოსტატი. Შერჩეული პროექტი იყო სხვადასხვა კრიტერიუმის მიხედვით და ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომელიც იყო აი ახალგაზრდების გააქტიურება, ჩართულობა, რომელიც ნამდვილად გამოხატულია ამ პროექტში ლიტერატურული კაფე. Და მიხარია, რომ ახალგაზრდები ესე ჩართულები არიან და საერთოდ ტყიბულის ახალგაზრდობა ერთად იქნება აი ამ პროექტში და აი ძალიან მოხარული ვარ. დღეს ტყიბულში საფუძველი ჩაეყარა ლიტერატურული კაფის გახსნას, რისთვისაც დახმარების დიდ მადლობას ვხდი არასამთავრობო ორგანიზაცია პინს, დახმარებისთვის, გვერდჩიდგომისთვის, თანადგომისთვის. Მეც ამ არასამთავრობო ორგანიზაციის წევრის მიჩევრთა საბჭოს წევრი გახლავ. Ამიერიდან საზოგადოებისათვის ლიტერატურული კაფეს კარი ყოველდღიურად 9 საათიდან 18 საათამდე ღია იქნება. შაბათკვირას კი იგი 12 საათიდან 18 საათამდე გელით. Კაფე ყველა მსურველს უსასყიდლოდ მოემსახურება.